სამგორის რაიონში არსებული შემოერთებული სოფლებისა და დასახლებებისთვის სატრანსპორტო მომსახურების გაუმჯობესების მიზნით ცვლილებები შევიდა მუნიციპალური ავტობუსების მარშრუტების სამუშაო განრიგში კერძოდ. გაიზარდა სამუშაო დროის ხანგრძლივობა საღამო საათებში, დაემატა რეისები და ზოგიერთი დასახლების მიმართულებით მარშრუტებზე მოძრაობის ინტერვალები შემცირდა. ვფიქრობ, რომ ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი სატრანსპორტო მომსახურების გაუმჯობესების მიმართულებით მოსახლეობისათვის. აღნიშნული პრობლემა იყო მწვავე დასახლებაში და ვფიქრობთ, რომ ამის შემდეგ მუნიციპალიტეტის სატრანსპორტო სამსახურის ხელმძღვანელობა უახლოეს პერიოდში საკრებულოს შესთავაზებს იმ გეგმას, რომლის მეშვეობითაც დედაქალაქში ყველა მიმართულებით უნდა გაუმჯობესდეს სატრანსპორტო მომსახურება და ხარისხი. პატარა ლილოდან, დიდი ლილო და ამ მიმართულებით ლილო-ვეჭინის ჩართული დასახლებები რაც კი არის, ამ მიმართულებით გავაძლიერეთ სატრანსპორტო მომსახურება საღამო საათებში, შესაბამისად ინტერვალები შევიმარჩვენეთ მაქსიმალურად დღის ბოლომდე. მომავალში კიდევ ფიქრობთ, როგორც სამგორის რაიონში, ასევე სხვა დასახლებებშიც მაქსიმალურად უზრუნველყოთ სატრანსპორტო მომსახურების გაუმჯობესება ავტობუსების ტექნიკური მდგომარეობის გაუმჯობესების ხარჯზე.